一生最离苦却离，他想必要你和你绕开那容身细化如没为啥大变马路一个人傻的给不能一个人把你突然染谁在比克亚马哈莫把他一生干嘛擦的我的一生的气味啊Kivilit kakinu gusro vehar gadbobs Tebi srapat midian Hich karat orem sen adamata Isevneli kuchevi Tasevdi adi ghame Ravknarom shen sikvarus Me versat tebe male Ikne versat me kibovno Ikne vam itra rame Sheze vikri amaha Movada ise gama tvares Tvare ise ti civia Kibilit gachinu vusro vechar gatovs Rebis rabat midiyah Ishkarat orem sevdad amatos Tvarez shesavit marto Ismis musika chumi Rabknatu osnevam nam tova Isavidi revz guli Tvarez Ses ve karga minatev Nebis rabat midiya Ichkarat orem da iguyanne Leva! Chemo dedopalo? Мамович, килоц от габадебус дес. Самцухарод Лева დღეს არ გვესწრება, მაგრამ დარბაში ამ სიმღერის ავტორი და მივესალმოთ ლილიკო ნემსაძე. დიდი მადლობა ლილიკო შენ, რომ ხარ ჩვენთან ერთად და მამუკა, მაგრად გაერთე, მე მგონი შენ ნომრის დროს და ამიტომ შეფასება შენ განა. ძალიან კარგად ვიცნობ ყველაფერთან ერთად, რომ ბევრი წლებია მეგობრობთ, მეზობლებიც ვართ და მინდა ვთქვა, რომ ეხლა რაც ნახე, ეს ხო პატარა სასწაული, იმიტომ რომ მამაკაცისთვის ქალის როლის მორგება მერე ძალიან მაგრად შესრულება, ერთ-ერთი შესრულება და მერე კიდე ყველაზე მთავარი, სულ ველოდებოდი რომ აიხლა გაეცინება მეთქი და არ გაეცინა და ბრავო, ერთ-ერთია. Zach. You know, on season 1, we had a contestant like you had to sing another song from this artist. I didn't know her before, but I'm starting to like her really much, like very much. მე მეშინოდან ამეტანი არ გაიხსნას მეთქი კოსტუმი. თორე დავიღუპებოდი სულ. ხო. საოცრად კარგი თითები აქვს, რაც მომეწონა მე, ძალიან მომეწონა თითები და სამკაული და რა ვქნა, ისა მეცინებოდა რა, ეხლა, იმიტომ რომ რო ვიცი რომ ბორისია და ეხლა რაღაც საერთოდ. ყველა მეცინებოდა. მაგრამ ნუ მაპატია ვიტყვი რა, ისა. მე ცოტა კარიკატურული მეჩვენა. და იცი რატო აი იმ პერიოდში როცა ეს არის, აი თან ძალიან გამხდარი ახლა მაგას საიდან მოიტანდი შენ და ხო და ძალიან ისეთი
რაფინირებული მოძრაობები აქვს და ისინი. დანარჩენი ახლა რა თქმა უნდა მართლა სერიოზული ნამუშევარი იყო და გილოცა. დიდი მადლობა ზაზას. სისი. Well, all I can say is that I'm hoping now that men would appreciate just how much work Mama Katsebi ekhla upro daapasebem randomni shchirdeba kals da randomni dro gvekharjeba ro ase gamoveqorebode da es tsalkepchkhilebi tsalketmebi tsalke ragat When I've never met this lady. Me arasotes ar shevkhvedri var am kalbatons. But I love the song. Magram ai simghera sruliat miqvars. Sheqvarebule var am simgherase. Minda shevkhvde am kalbatons. Saotsrat lamazi khma ak. You came out. Iseti khaverdovani. Of trying to do that. Vocally you moved in and out of being a man. აი ეს ყველაფერი გაგიკეთებნა ვოკალურად ცოტა აი რაღაცა მერყეობდი ქალს და მამაკაც შორის. მაგრამ ის რაც გაგიკეთე იყო საოცრება. იმიტომ რომ ამ ქალის ხმით მღეროდი. მე ძალიან მომეწონა სიმღერა ხო თალკე მომწონს. აი მინდა ამ ქალბატონს შევხვდე ნამდვილად. საოცრად ლამაზი სიმღერაა. სანამ ლელას გაიცნობ, მანამდე მოკლედ ლილიკოა სიმღერის ავტორი აქ და შეგვიძლია გავიცაუბროთ.